Ჩვენ შეხვედრის დროს განვიხილეთ სარეიტინგო გამოკითხვის შედეგები. შეხვედრის ცხადია ბჭყალებში. ონლაინ შეხვედრის დროს. და მე აგიხსენეთ ის სამაგალითები, რომელიც გაგიჭირდათ ზოგიერთ ქვეყანას ამჭირდა, ხოლო ერთი ამოცანა კი, როგორც მე ხედავ, უმეტესობა ვერ გააკეთა. და მე მაინც საჭიროდ მივიცინე, რომ ზოგიერთი მათგანი გამოგეგზავნოთ წერილობით. პირველი მაგალითი იყო, უნდა გამოგვეთვალა ამის გამოსახულების სიდიდე. მეოთხე ხარისხის ფესვი 1 - ფესვი 5-დან შეფარდებული ორთან მეოთხე ხარისხში, პლუს კუბური ფესვი 1 + მეხუთე ხარისხის ფესვი შეფარდებული ორთან კუბურ ხარისხში. ნუ აქ ლუცი ხარისხის ფესვია, ფესვიდან ამოდის 1 - ფესვი 5 შეფარდებული ორთან მოდულში. პლუს 1 + ფესვი 5 შეფარდებული ორთან კენტი ხარისხის ფესვია. 1 - ფესვი 5 შეფარდებული ორთან არის უარყოფითი რიცხვი. ნუ აქ 1 - ახლოს არის ერთიანთან მინუსი 1. რატო ფესვი 5 არის მეტი 2-ზე, ამიტომ ეს იქნება 1-ზე მეტი ეს წილადი და ეს არის უარყოფითი რიცხვი. ამიტომ მისი მოდული, უარყოფითი რიცხვის მოდული არის მისი მოპირდაპირე რიცხვი. ფესვი 5 შეფარდებული ორთან -1. რატო 1 და 1 გააბატვროთ, ფესვი 5 შეფარდებული ორთან, ფესვი 5 შეფარდებული ორთან გვაქვს ფესვი 5. ნუ რადგან აქ მე დაგიწერეთ, რომ 1 - ფესვი 5 შეფარდებული ორთან ნაკლებია 0-ს. ასევე ანალოგიური თემა შეეხებოდა მე-6 ხარისხის ფესვი -b მე-6 ხარისხით პლუს კუბური ფესვი -b კუბში. ნუ ეს იქნება -b-ს მოდული. ეს კი პირდაპირ -b და პირობა იყო მოცემული, რომ ა ნაკლები იყო b-ზე. თუ ა ნაკლებია b-ზე, ეს არის უარყოფითი რიცხვი. ამიტომ იქნება მისი მოდული მოპირდაპირე რიცხვი b-a, b-a-ს დამატებული a გამოკლებული b -b, ეს კი 0-2. აქ უნდა შეგვეტანა 2-ა ფესვის ნიშნის გარეთ ეს მომრავლი. ნუ თუ a მეტი იყო 2-ზე, a თუ მეტი იყო 2-ზე, a2 - არის უარყოფითი. ამიტომ მომრავლ ფესვის ქვეშ შეიძლება ლუცი ხარისხის ფესვი შევიტანოთ მხოლოდ დადებითი მომრავლი. ამიტომ აქ გავიტანოთ მინუსი ჭხილებს გარეთ, იქნება -2 ფესვი 2-ია შეფარდებული -2-თან. -2 უკვე არის დადებითი. და შედის -2 და ეს მინუსი რჩება ჭხილებს გარეთ. ფესვის გარეთ. მინუს -2 თუ შევიტანთ ფესვის ქვეშ იქნება -2 კვადრატში გამრავლებული 2a-ზე 2a-ზე აკა გამორჩენილი მაქვს შეფარდებული -2-თან და ნუ შეიკვეცება -2-ზე იქნება 2-ა ფესვი -2-ა -2. ნუ ბოლოს და ბოლოს დადგათ რომ ასეთ მაგალითებში შეცდომები არ დაუშვათ. აი ეს ამოცანა არის რომ გაგიჭირდათ უმეტესობას. a, b, b-c და ac ტოლი ქორდებიან. ნუ ცხადია სამკუთხედი ABC მიღებული და ეს არის ტოლგვერდა სამკუთხედი. მანძილი ცენტრიდან AB ქორდამდე 5.4 სანტიმეტრია. იპოვეთ წრის რადიუსი. ნუ ფაქტურად აქ განიხილება სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირი. სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის ცენტრი წარმოადგენს სამკუთხედების გვერდების შუამარტობების გადაკვეთის წერტილს. ეს მდებარეობს ცენტრი მდებარეობს AB გვერდის შუამარტობზე. მაგრამ რადგან სამკუთხედი არის ტოლგვერდა, ეს შუამარტობები წარმოადგენენ სამკუთხედის როგორც სიმაღლეებს, ასევე მედიანებს და ბისექტრისებს. და ამიტომ ეს შუამარტობი DO იქნება მანძილი O წერტილიდან ცენტრიდან AB ქორდამდე, რომელიც არის 5.4 სანტიმეტრი. მაგრამ O წერტილი შეიძლება განვიხილოთ როგორც მედიანების გადაკვეთის წერტილი. მედიანების გადაკვეთის წერტილი თითოეული მედიანა იყოფა პროპორციით 1:2-ზე. ეს ნიშნავს, რომ OC ორჯერ მეტია OD-ზე. ნუ ეს წერია, აქედან OC უდრის ორჯერ
5.4 იქნება 10.8. ესე იგი, ჩვენ აქ თქვენ ყველაფერი გაქვთ ნასწავლი, უბრალოდ მე აგვით რატო დაიბენით ამ ქორდება. ყოველ შემთხვევაში, როცა ამოცანას მოგცემენ, საჭიროა ის გამოიყენოთ ის მასალა, რაც გისწავლეთ და ამისთვის ზოგჯერ საჭიროა დაფიქრდეთ და ის მასალა მოარგოთ თქვენ ამოცანას. და კიდევ ერთი ამოცანა, სამკუთხედის კუთხეების შეფარდება 1-2-3-თან. უმცირესი გვერდი 6 დეციმეტრია. იპოვეთ უდიდესი გვერდი. ყველაზე პატარა კუთხე არის კუთხე B, შეფარდებული კუთხესთან არის 1-2-თან და 3-თან. უმცირესი კუთხის პირდაპირ უმცირესი გვერდი, ესე იგი 10 არის უმცირესი გვერდი და 10 არის 6 დეციმეტრი. უდიდესი გვერდი არის AB, იმიტომ C კუთხე არის ყველაზე დიდი. AB გვერდი. უნდა ვიპოვოთ AB. რადგან ეს პროპორცია გვაქვს, აღნიშნოთ კუთხე B x-ი. მაშინ კუთხე A იქნება 2x, კუთხე C იქნება 3x. x + 2x + 3x, ეს არის სამკუთხედის კუთხეების ჯამი და უდრის 180 გრადუსს. და ესე იგი 6x უდრის 180 გრადუსს, x უდრის 30 გრადუსს. ესე იგი კუთხე B არის 30 გრადუსი, კუთხე A იქნება 60 გრადუსი, ეგ უზუსტობა და კუთხე C არის 90 გრადუსი. რადგან კუთხე B 30 გრადუსია და ეს სამკუთხედი მართკუთხა, მისი მოპირდაპირე კატეტი AC უდრის 1/2 AB-ს. აქედან AB უდრის 2AC და უდრის 2B-ს. ესე იგი აქაც გამოყენებულია პლანიმეტრის თეორემა, რომ 30 გრადუსიანი კუთხის პირდაპირ მდებარე კატეტი მართკუთხა სამკუთხედში ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლი. აი ეს ამოცანები იყო, რომელიც როგორც მე გასწორების დროს აღმოაჩინე, ზოგიერთ თქვენგანს გაუჭირდა, აი მე-9 ამოცანა განსაკუთრებით. იქ ისე იყო კითხვა დასმული, რომ ვერმა სწორი პასუხი გაცა, იმიტომ რომ არასწორი პასუხი იყო მოცემული, მაგრამ მან არ იცოდით, როგორც ლაპარაკის დროს, ჩვენი შეხვედრის დროს გაირკვა, არ იცოდით ამ ამოცანის ამოხსნა. ასე რომ აი ეს არის და კარგი იქნება თუ თქვენ როლებში გადაწერთ იმ რეიტინგული გამოკითხვის საკითხებს და ამოხსნათ.